მართმადიდებელი ეკლესია ყოველ წელს ბწყინვალეს შვიდეულის სამშაბათ ცივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის დღესასწაულს აღნიშნავს. Ამ დღესთან დაკავშირებით სრულიად საქართველოს უნეტარესმა ილია მეორე ღვთისმსახურება მახათეს მთაზე მდებარე წმინდა იოანე ექვთიმე და გიორგი მთაწმინდელების სახელობის ტაძარში აღავლინა. უწმინდესმა შეკრებილ მრევლს დღევანდელი დღე მიულოცა, ჯამთელობის პარაკლისი გადაიხადა და საკვირველ მოქმედი ხატის ისტორია უამბო. Ელას გილოცავ თან დიდებულ დღესასწაულს, ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის დღესასწაულს. სასწაულთა შორის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ივერიის ხატის გამოვლინება, ეს არის უდიდესი სასწაული. თქვენ იცით, რომ 200 წლის წინ სანამ გამოჩნდებოდა, იგი იყო ჩაშობილი ზღვაში და სად იყო აი ამ 200 წლის მანძილზე არავინ არ იცის. Და გაბრიელს, ბერსა გაბრიელს ებრძანა, რომ ამოეყვანა ზღვიდან. Ნავით შევიდნენ ბერები და ხატი დაშორდა, უფრო დაშორდა მათ. შემდეგ ბრძანება ჰქონდა ისევ გაბრიელს, რომ ფეხით შესულიყო ზღვაში და ისე აეხო. Და გაბრიელმა გაიარა ზღვაზე, როგორც დედამიწაზე, და დაასვენეს ტაძარში. დღესაც ეს ხმა გვესმის ჩვენ ყოვლადწმინდა ღვთისმშობლისაგან. ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი ეუბნება საქართველოს: მე ვარ მფარველი შენი და ვერავინ ვერ გძლევს შენ. შეგეწიოს ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მადლი და ძალა. Კათოლიკოს პატრიარქმა ყველა ისასულიერო და საერო პირიც დალოცა, რომელმაც ტაძრის აგებაში მიიღო მონაწილეობა. Როგორც უწმინდესმა იქადაგა, ამ წმინდა სავანის მშენებლობაში თითოეულმა ქართველმა თავისი წვლილი უნდა შეიტანოს. ილია მეორემ არქინამდრიტის ხარისხში აიყვანა იღუმენები ექვთიმე ციხისელი, ეგნატე ჩუხუა და ზოსიმე სისვაძე. მახათას მთაზე მშენებარე სამონასტრო კომპლექსის ტერიტორიაზე უწმინდესისა და უნეტარესის ლოცვაკურთხევით განთავსდება საგანმანათლებლო ცენტრი, ახალგაზრდათაობის საკვირ სკოლა და მუზეუმი და პილიგრიმთა სასტუმრო. ასევე დაარსდება მზრუნველობა მოკლებულ ბავშვთა სახლი და ნარკოლოგიური ცენტრი. Ეს არის კალიპტის ღვთისმშობლის სცენების დღე. Იყო პატრიარქი, დაგლოცა და დალოცულიყავით მთელი ერი ღვთისგან. ღმერთმა ყველაფერს კარგს მოგასწროს. ძალიან მინდა, რომ მალე აშენდეს დიდი ტაძარი. შემოწირულობები ალბათ იქნება ხალხისგან, ვისაც შეუძლია გადმოგვირიცხავს, და ჩვენთვის და მთელი საქართველოსთვის დიდი მადლი აქვს ამ ტაძარს. ძალიან მთელ საქართველოს ულოცავ წინარე აღდგომის დღესასწაულს და ვუსურებ გამთლიანებას. გადმოცემის მიხედვით, ქრისტე შობინა 999 წელს აღდგომის დღესასწაულზე ათონის მთის ქართულ მონასტერ ივერიონში სასწაულებრივი გზით მიბრძანდა ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატი. ზღვიდან მისი გადმობრძანების პატივი მხოლოდ ქართველ მღვდელს მამა გაბრიელს ხვდა წილად. იმ ადგილას, სადაც წმინდა გაბრიელმა ხატი გადმოასვენა, საკვირველ მოქმედმა წყარო მამოჩქეფა, რომელიც დღემდე მოედინება და ყოველგვარ ხორციელ და სულიერ ზნეულებათა მკურნალია.